საზოგადოებრივი თვის არის ცნობილი საქართველოს მთავარი პროკურატურის მიერ 2014 წლის 27 მარტს სანდრო გირგვიანის საქმეზე მჟავდებული პირების შეწყალების ფაქტზე მოწმის სახით დაბარებული იყო საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. Როგორც ამ უკანასკნელმა საკუთარ საჯარო გამოსვლებში განაცხადა, იგი არაპირებდა საგამოძიებო ორგანოში მისვლას დაკითხვაზე და დათმულ დროს არ გამოცხადა მთავარ პროკურატურაში. Მიხეილ სააკაშვილის მოწმის სახით დაბარებასთან დაკავშირებით სურს განმარტოთ, რომ საქართველოს პროკურატურამ საზოგადოების და დასაკითხი პირის სრულად ინფორმირების მისაღებაში ყოფი საქმეების დიდ საზოგადოებრივ მნიშვნელობას, ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიული პროცესებით საერთაშორისო თანამეგობრობის დაინტერესებას, მიხეილ სააკაშვილის როგორც ყოფილი პრეზიდენტის პოლიტიკურ სტატუსს და გამოძიების წარმატების დასრულებისათვის მისი როგორც კარგად ინფორმირებული მოწმის ჩვენებების განსაკუთრებულ მნიშვნელობას, მთავარი პროკურატურა მიხეილ სააკაშვილს სთავაზობს ტექნიკური საშუალებებით დისტანციურ დაკითხვას. Ამ შემთხვევაში აღარ იქნება აუცილებელი მისი საქართველოში ჩამოსვლა და შესაბამისად ბოლომდე გამოირიცხება მისი შესაძლო დაკავებით გამოწვეული შეშფოთების საფუძველიც. აღნიშნული წინადადება მას გაეგზავნება კანონით დადგენილი ფორმით და მიეცემა ერთკვირიანი ვადა დისტანციურ დაკითხვასთან დაკავშირებით საკუთარი პოზიციის დასაფიქსირებლად. Ამავდროულად მთავარი პროკურატურა იმის გამოთქვამს, რომ ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი თავადაც სათანადოდ მოეპყრობა საკუთარ სტატუსს, იმოქმედებს როგორც კანონმორჩილი მოქალაქე და გამოძიებასთან მოწმის სახით თანამშრომლობით ხელს შეუწყობს დანაშაულის გახსნას და დანაშაულის პირთა დასჯას.